ჰობსი და უაილდი დამნაშავეს დაედევნენ. უკან დაიხიეთ. ჩვენ დავიჭერთ. ზღარბის ეკლები, ზღარბის ეკლები, ზღარბის ეკლები. ბოდიში, შეგიძლია გმომიკე თავიდან მაჩვენო? სათვალეები არ მეკეთა. დისნეი წარმოგიდგენთ. საქმეს თავს ვერ გაართმევთ და მეწყვილეები აღარ იქნებით. ზოოტოპიაში გველს ფეხი არასდროს დაუდგამს. ახ, გველია! გველი, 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 გველი. გიბრძანებ გაჩერდე კანონის სახელით. ამ საქმეს გავხსნით და ყველას დავამტკიცებთ, რომ საუკეთესოები ვართ. თუ რეპტილიასთან საუბარი გინდათ, მაშინ მე დაგჭირდებით. როცა ზოოტოპია იპოვეს, მთელი ესუბანი დანარჩენ ნაწილს ჩამოაშორეს. ერთადერთი ადგილია, სადაც შეიძლება რომ მაისური გეცვას და შარვალი არა. გამარჯობა, ჯონი. არა! ზოოტოპიას სამალავი აქვს, სადაც რეპტილიები ცხოვრობენ. ძალიან თბილი ხარ. ჯანდაბა! არა! შეგიძლია დაიტოვო. მოკლედ, თუ ამ საქმეში გველია გარეული, მაშინ სახიფათოა. მინდა რომ მელა და კურდღელი გააქროთ. წამოდი. აუ, ნუ მექაჯები ყურებზე, ნუ მექაჯები ყურებზე. ქვემეხი! არ გაიქცე. გველები ცუდები არ არიან. ყველაფერი უნდა გამოვასწორო. არავინ დაგვიჯერებს. ისინი გველს ეხმარებიან! დავიფიცეთ, რომ სამყაროს უკეთეს გავხდით. და ამ უდანაშაულო გველს დახმარება სჭირდება. წავედით. ჯუდი, ნიკ. აქედან უნდა გავიდეთ. ჰეი, ფლეშ! ფლეშ, ელვა სავისწრაფო ფლეშ. აქედან უნდა მოვხიოთ. არა. პრობლემა. ზოოტოპია 2. 26 ნოემბერს თეატრებში. ბილეთები ხელმისაწვდომია.